Хойлоосо sexual utopias гахсна. Видеова. Оптика გვაქვს? ხო, ნახე პარალაქსი ამასაც გვერდიდან უსწორებს. ამას გვერდიდან. ამას გვერდიდან აქვს უკვე სუროზნი ვეშ. ჩუ სერიოზულად გიჭირავს ხელში უკვე დისკოვერი იმენა სათამაშოა. აჰა, აჰა. ნაი. ძიმე გამოვიდა ამ ოპტიკით რა მაგე. აი, ეგრეა რა. შენ ჩემი დისკოვერო დაიჭირე, ცოტა დიდი ოპტიკა მაქვს მეც და უკვე მაგრამ ბიჭო კარგად აზის ე. მაგას უკვე კონდა ხის კაია, კაი, ეგ რაღაც საკაიფო ძის რა. არა, აი ეს იმებს რა ქვია, პარალიჩებს კლავს. აა, კაი როჟო არის. ლეპოტა რა называется. აა, ეს შენ კონდეს, არის სოფტის ის არის ზეთი. აა, რა მაგარია. იმას პატარა ზეთის კიდევ ამედოდა, არ მომწეს და გამოიგზავნე 10 დღის მერე ოპტიკას ერთად შეუკვეთე და მეთქი ეს ჩააგდეთ, არა აქვს მნიშვნელობა, რაღაცა მეთქი გამოუშიო, ან დღეს ვიქრო და გამოვაშვებინე რა და მე რა ეწერა, ეს ტიპი ნა შეატანა არ შეიძლება, მაგრამ ბარანს ხო ფეხებზე კიდია, ნუ ტანკი ჩაუდე, თუ გინდა მოვაქვს ეგრე. არც ნახულობთ რა არის. ვიცი მოსინჯვა გინდა. არა, ფერე მოსინჯოთ, საწავა. კამერის შარი ნახე ის. არა. რადი აქეთ და დავინახე 4. არა. არა. ჩემი კაი გამადათე. მე არ გაიგინდა. ჩვენ დაიდე ნახე უფრო სერიოზულად გადევს ხელზე და უფრო ეხა იმ მაქსიმუმზე მაქვს მოტანები ის რა ქვია. ეს ის მაქსიმუმი. და დაგეკვეთ არა შენც რა ჯორჯიკ რა. რა პრობლემა? ცოტა ხანი მოვისწრე და აი ამ ტყიაზე გეუბნები. Ну, უკვე მაბოდებს და იდეაში კვირა ნახევარში ველოდები, მაგრამ რეალურად შეიძლება უფრო მეტი ჩამოვიდეს. ჯაჯას დისკოვერი ის არის. აი, რო ტენია. მაგრამ ზაშია ეს დისკოვერი ავტომატურად. ხო, ეგაა, დემენტი იყო, როგორი გავჩარდა. ამერიკული რესბა. ამერიკული. ხო, ჯუმიანი რესბა რა. აა, მოიცადე, აღარ მიკეტონ ჩაგდო. ალბათ შეხვალე. საყვარელია. ახურე ეკუები და ახურე. ნაა, ამანაც მოიტანა თავის ქრონოგრაფი. კიდე მოწელჩერდები, არა ხანდახან ესე შეიარაღება. აი. ოო. აბა, აბა, კადრში დაგვანახე. მამა, ატყიების არა. ოღონდ შეიძლება ისეთი ცუდი ისაა, რა ქვია, შეფურთვის ის თვითონ რომ საშინელი თვითონ ეხსნება თავისი შეხედა. ხო, არა, ეგ ეგრეა რა ყოველას. თუ ის თავის შემოხული რაღაც არა. აი, მაგალითად იმებს გაცილებით უკეთეს შეფუქვა. კი. იმას რეზბაზი აქვს და იმიტომ. რეზბაზი აქვს. თვითონ ტყიასაც რომ შეხედავ. რაღაც ფიქრობ რომ რაღაც ნიტოა რა. და სინამდვილეში რა არის? სინამდვილეში როგორც ჩანს გეომეტრიული ფორმა აქვს, ყველაზე წარმატებული. რა? არა, არა, 4 და 5. აბა იმ შემო განსხვავებას არ უძლებს. აუ, საკაი ფუტის, ეს ხმას აღელი. აუ, მაგაზე თავინა რომ ისწოლე, მეთქი არის ეს ტოპიკი, მეთქი რა ხდება. ეგრე იყო ის ისო დავაყენე. გაქვია მოდელი. შენც ეგრე არ გეგონა, რომ აღარ ისურის ეს ხო გავასწორე, ეს მიზანი ხაქ სერიოზული არის. ამასაც არეულიო მიზანი. აა, ფერე ნელნა დავრდები და ეგრე მეშოკები ხო არ და? ჩალოჩებას და. აი ეს ეს გამოცხადეთ, აი 350 წამში ჩქარი. ხო, რაღაც ეგეთი, აი რაღაც ეწერა, რა ზედა მეტი. პრედატორი? 350 წამში. გავიგე გოში რომ ის მომაკა. რაპტორი, რაპტორი. რაპტორ დაბლ გო თუ რეალ გო თუ რაღაც. აუ, ეგეთი პატარა რაღაც რა. 50-იანი. 50-იანი. მოყვა გამოს. სადა გამოვარდა? ანკანაში. აბოინები. დიდი კატა სადა? ეს ყველას გაქვს? დიდება მაგრამ მაგას დიდი კატა კი არა ეგ არის კატა დავაფაროთ მე 20 დაიცანო ძმა ნუ გაახურე 20 დაივარე კაი აბა მაშინ მეც აქ ზაპასად მაქვს ერთი რაღაც წამოღებ აა და ქართული ნაგავი წვევი ქართული ნაგავი სადიშობენ იმას აი მე ერთი რა შეშო აი ხერო აი მანდინა ნარჩეს აი სუპირი და ბილო აქ რაღაც
ბოლო? ხო. ო, გახსენიება? და გასწავლა ამას და იმაშულს. აუ გამორაფტორები შენ. დელავხადო? როგორ შეიძლება? დელი მიქსია ყველანაირი ტყუების თუ რამე არის 119 დასახელება რა. ეხა რა ეს რა საინტერესო ეს არ ვარ გავთქვით ხო? ეს არა ძანაც კარგად ვარგა სანადირო გაძლევს 16.1 ახო ნუ რეალობაში 15.8 არის რა სადღაც რა. თითო თო მინდას უკვე მაგიტერეს დავაც. ამან მოგცა სასწაული შედეგი ხო რაღაც საკვირველი. რა? ხო ნუ იდეა პრედატორი? ა ვის არ გვაქვს? არა. ეგრა არის სტეპლერი. ეგ ვის კონდა? გიგას კონდა. კაი, პირველი აბზორი ამის მორჩეთ მაშინ. რა? ერთი საიტი $12. არ მორჩე. $12? ეს და ეგო. ა ეს პლასმასი არის, ალუმინები არის. მანძილ მზომი. როგორ მუშაობს აზიარაო? ზე ერთადერთი кнопка აქვს დააჭირე, ჩაერთვება და მე დაუმისდე ტოჩკას რაცგან კიდე ერთხელ დააჭირე. უკვე всё. მიზანს დაგიწერს. 35 მეტრი. აი ისხე. ამასადე აბა ბოლუხე. რა, რა кай რამე. და რამდენად სწორედ ზომავს? აი თუ გინდა გადავზომოთ რა ვიცი. 65 მეტრიანი? მეტრიანი არა, თოკი მაქვს 12 მეტრა და რაღაც სანტიმეტრებია რა ზუსტად. 65 მეტრიო. რითი დავაკრა? აი წადი რაღაც. ბოლუხემდე არის 65 მეტრი. ბოლუხემდე? აი, აი ესე დამიწერა. აბა გამოდის. არ ამგონია 65 მეტრი იყოს. ეგ არა ის 65. აუ, ესენი რა. აი, შუაში რომაა ხო რაღაც მოს. აი, ბოლუხე რო არის რა, ყველაზე შუქანი რომელიც. რა, ნახოთ გავზომოთ რა. არა, პევე ხავ. ე, რა დაუტიროს, კაცო, მაგიტომ არა. ოკ. ათხოვდებინა გამოვაჭრებ. ვა, აი ბალო. ჯაჯ, ბიჭო. აა, სმატრი. ძალიან სუპერ ცობოთი ძალიან მაგრაც. ვა, რა кай ზომის რო ხომ როჟა არის და. აბა ეს ლიტრიანია ხო მეგონი? ორიანი. ბიჭო. დიო. ნუ, საკაიფო რაღაცა. ეს რა არის, ცი? აა, ჩამო. მევე ხარ, ან გიფსეთო. არა, არა, მოიცა ის მაზე. და ჩვენთან არის სადა. და ამის ისინი რამდენი შეიძლება ათხოვდების მეტი რა გვაქვს? რა. მე რეკლამოში ვარ. მე რომელს არ რეკლამოში? კელი ავაზია ისეთი. ისინი? ხო. იმას რა ფიო, წორებიან რო არის? ეგ მოკვდა. მოკვდა ეგა? მეორე წელი. და ასაფლავ უკვე ტიპი. არა, ეს არ რეკლამო, მაგდა იმიტომ. ჯაჯ, ის არის. არტლაინს თუ გიგონია. და ისინი რა? სკოჩები, ჩანთაში აგდია ეგრე, 1-2 გარეთ აგდია. რა. ეგ გამოშვებით, მაგრამ წამოსვლა მინდა მანდება. აა. ძალიან ზუნწები არიან. და მეძვირეები ჩერეში. ხო. ი. მოგ ბაზრობის состаვი. ვაფშე. აი და დავადე. აბა. ხოდა ეგ პური ხევი სამუღება. აგე? ვა, კოშკა, კოშკა. აბა დაისხა შეიძლება. რა ფტყელია, გო? ძა? მე რა ტკაპ დაიძაღა, ნაშ თქვენ მინიზა. რა ფტყელია? ცოტა აქ 160 არის. ეს რომელი აქ გამო? 170 აქ. იმაში ბრმეტი უნდა მქონდეს. დიში, ბრახუნებს ენერგიას რა? აუ, ხელში ისეთი ვიბრაცია აქვს, რომ აკენი დაიწენა, ეს თვითონ ამათხოვე. ახოვეთ როგორ? დაგვიმე ეს ისე. ისე რა გინდა რა, აი ბოლო სადღაც 64 თვეში რა, რა რისკად მოიმატა საქართველოს პისიპი, ა? აკამდე იყო მარტო ერთი ჯახი ის, ის 2008-ში ნაყიდი. მე რე რისკი პადიომი. хорошо, цивилизация продолжается. აია. 2000-ზე დგას. 100 კლინი. აკ. ამან. ახევა. არი ტალმაგნუმი. მაგრამ დაგიჟანგდათო რა დღეშია. არ მქონდა ისა რა ქვია. რა? ზეთი გინდა. ზეთი წაუწია. ეს სოფელში ბავში რო დადიოდა ხოლმე. მოიმე მაკუს დასა. რაღაცა სუცხაში ეგდო ალბათ. მეცა. ეს ფუთი რამდენი გასმის არის ყო. ბაკაჟი ხე კატუნია კაცო. აჰა. ოთ. დასის კატა. დასის კატა? და. ბალშოი კატა. აა ამით დაამაგრე. აჰა. ამ სუმოტი. გასმოტე ხო მოხდა. ეხოს გასო დიდი დაამალე. უუ. აი. გუდ. აი შეიძლება არის, მაგრამ უბრალოდ ვერ ისული რა. რა, დამაგრება გინდა? დავამაგრებთ კაცო, რა მინდა მაღაზი. დანი დოდნა პატარა რაღაცა ჩავჭერით და პატარა ჯოხით მიამაგრებ. სიო.
Improvizacija. Ha? A, gdje da gdje? Ano, da. Evo, tu pojedi. Pomac! Evo, kaj, pirveli čanel je da rim určit maš. Ama super je kjeti, a i softisti sa grupa. No, ragine, kaj, gud. Aj, aj, softisti da grupa, co to ni.